ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ თექნოლოგია ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე მირიან ხოსიტაშვილი. Მასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე, თუ როგორია ხორბლის კულტურა საქართველოში, ისტორია, არქეოლოგიური ფაქტები და ენდემური სახეობები დილომშვიდობის მაგალითს ვახსენებთ მობრძანებისთვის. Მაყურებელი უკვე ინფორმირებულია, საქმის კურსი ჩავაყენეთ, თუ რაზე გვექნება საუბარი. Მოდით დავიწყოთ ისტორიით. Tu rodidan იღებს სათავეს, rodidan ფიქსირდება უკვე ჩვენს ისტორიაში და რატომ მიგვაჩნია რომ საქართველო არის ხორბლის ქვეყანა ასე ვთქვათ. კი ბატონო, მოკლედ სამეცნიერო კვლევებით უკვე დადასტურებულია და ეს არ ყოფილა მხოლოდ ქართული სამეცნიერო გამოკვლევები, ეს იყო მრავალმხრივ საერთაშორისო კვლევები. ესე იგი დედამიწაზე არსებული დაახლოებით 16-17 ენდემური სახეობი და რაც კი არსებობდა პირვანდელი სახით, ხუთი სახეობა არის ქართული. Და აქ არის განსაკუთრებული მიზანი ის, რომ მისი მთავარი ამბავი ის, რომ მისი მოყვანის, დამუშავების და მოხმარების უწყვეტი ჯაჭვი არსებობს დღევანდელ დღემდე ქართული სახეობების და პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ისეთი სახეობები როგორიც არის მაგალითად მახა, ზანდური, რომელიც მაგალითად სვანეთში, თუშეთში, ლეჩხუმში, რაჭაში მოდიოდა და რასაკვირველია უნდა ვახსენოთ ისეთი სახეობები როგორიც არის წითელი და თეთრი დოლი, იფქლი. ეს იყო ძალიან განსაკუთრებული და რასაკვირველია უნდა ვახსენოთ დიკა, რომელიც ქერთანეთად ისესებოდა მაგალითად ჯავახეთში. Და მოკლედ მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ დათესვისა და მოყვანის ტრადიცია მთელ მსოფლიოში სხვადასხვა ფორმით არსებობს, მაგრამ განსაკუთრებული იყო საქართველოში და განსაკუთრებით ჯავახეთში ის, რომ მესხეთშიც და ჯავახეთშიც ის, რომ ტერასებზეც კი მოყავდათ ქართული ხორბალი. Da, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Იმიტომ რომ ტერასული მეურნეობა მოგიხსენებოთ არის ფერდობების გამოყენება სამეურნეო დანიშნულებით და სხვადასხვა ნაწილში დედამიწისა ეს ტრადიცია არსებობდა, მაგრამ საქართველოში იყო გამორჩეული, რომ აი ტერასებზეც კი მოყავდათ ქართული ხორბალი, ამიტომაც ჯავახეთს ჩვენი დიდი ისტორიის მანძილზე საქართველოს ბეღელსაც უწოდებდნენ. Რამდენი სახეობა ახლა რეალურად შემორჩენილი და წარმოებაში უფრო მეტად რომელი გამოიყენება? Ხუთი სახეობაა, როგორც ვთქვით, და ამას სხვადასხვა თავად ის არის, რომ საბჭოთა პერიოდში ჩანაცვლება მოხდა ჰიბრიდული ჯიშებით და შემდგომ წლებშიც, აი ბოლო პერიოდშიც ხდება ჩანაცვლება. Თუმცა გარკვეული ორგანიზაციები ხელს უწყობენ ძველი ქართული ტრადიციული ჯიშების და სახეობების გადარჩენას და დღესაც მოყავთ. Თანამედროვე პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩემს მიერ დასახელებული სახეობები არ არის მეტად ნაყოფიერი. Თუმცა ხარისხით გამოირჩევა. მისგან გამოცხობილი პური და სხვადასხვა სახეობა და ფქვილი რასაკვირველი არის ძალიან განსაკუთრებული. Სხვათა შორის მე-9 საუკუნემდე ივანე ჯავახიშვილს აქვს დაფიქსირებული ეს, რომ საქართველოში ხორბალს არა, ხვარბალს უწოდებდნენ ყველა მარცვლოვან კულტურას, არა მარტო ხორბალს, არამედ სხვა მარცვლოვან კულტურასაც. Და იყენებდნენ კვებისას სხვადასხვა ფორმით რასაკვირველია. Ძალიან საინტერესოა ის, რომ სარიტუალო პურებს მხოლოდ ქართული სახეობებითაც ცხობდნენ საქართველოში. Ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია მაგალითად საღდგომო ტრადიციებზე, საშობაო ტრადიციებზე და აი საშობაოდ და საღდგომოდ მხოლოდ ქართული სახეობებიდან აცხობდნენ ხოლმე სპეციალურ პურებს, მაგალითად საახალწლოდ ბასილა კვერებს და სხვა. იმიტომ რომ ეს არის განსაკუთრებული რიტუალი ქართველისათვის. კი ბატონო. Დღეს თუ გვაქვს ამაზე ინფორმაცია, რამდენად ინტერესდებიან ქართველი მეწარმეები, თუ გვაქვს ადმე რაც გვაქვს შენარჩუნებული ხორბლის მოყვანის პრაქტიკა თუ ნაკლებად? იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ვიცით რომ დიდწილად ყიდულობთ ხორბლს. დიდწილად ყიდულობთ პრაქტიკულად 60-70% იმპორტირებული ფქვილია საქართველოში. ინტერესდებიან ბოლო პერიოდში, ვინაიდან ხარისხი და გემონური თვისებები განსაკუთრებული აქვს ქართულ ხორბალს. Ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი უნდა აღვნიშნოთ. ჩვენ ქვეყანა აპირებს რომ წარადგინოს ხორბალი, ქართული ენდემური სახეობა და მისი მოყვანის უწყვეტი ჯაჭვი UNESCO-ში. გახსოვთ ალბათ რომ ქვევრი ზღვინო აღიარეს როგორც ქართული ძეგლად და ასევე დამწერლობის სამი ფორმაა ჩვენი და ასევე ვინაიდან ჩვენ გვაქვს უწყვეტობის ჯაჭვი და ჩვენ გვაქვს ეს უდიდესი კულტურა ქართული, ჩვენ დასაკვირველია პრეტენზია გვაქვს რომ წავაყენოთ რომ ეს მსოფლიომ აღიაროს. ამ თვალსაზრისით კერძო მეწარმეებიც ინტერესდებიან, რომ შედარებით რთულია მისი მოყვანა თანამედროვე პირობებში, რთულია მისი გადამუშავება, მაგრამ
ძალიან ხარისხიანი როა და მისგან დაწარმოები, ასე ვთქვათ, პროდუქტები სასარგებლო, ამიტომაც ცდილობენ რომ მოიყვანონ. Cire maștabebit ma gramaiți. Zi, mi se așa idle ba utkvat mirean, ro utkvat aiz muqanis procesi rtuli, ari sa kedan gamom dinare xteba, čana cule ba s-hoade s-hoa hibridu. Vrea sa kurveli, da, tan araris kartuli endemuri sahobi, aramiris magalita bevri smopon. Čuim kunda tradiciuli saga zapholu na tesebi, da sa șemot gomu na tesebi. Magalita kerdig asrot sa uco, da kerdig a kertane tati teseboda, da saga zapholu tesebne. Ძალიან მნიშვნელოვანია ერთი მე ეთნოლოგიურ თქვენ გახსენეთ და რო არ თქვა ეს ამბავი არ შეიძლება რიტუალები ქერის და ხორბლის დათესვის წინ არჩევდნენ სპეციალურად ამინც იყო გარკვეული რიტუალი წინასწარ სანამ ხვნათესვას დაიწყებდნენ საგაზაფხულოდ და აუცილებლად დათესვისას და მოყვანის დროს მთელი რიგი რიტუალი სრულდებოდა მაგალითად ჯავახეთი ვახსენე და იქ ხარით რომ გავიდოდნენ ხარკამეჭით ხვნისას წინასწარ ხარ სანთელს დაუნთებდნენ და ღმერთში ავედრებდნენ რომ ჩვენი დათესილი ხორბალი ნაყოფიერი ყოფილიყოს ბარაქა მოეტანოს მისთვის და მთელი რიტუალს ასრულებდნენ ქართველები ამიტომაც ეს ჩვენთვის ჩვეულებრივი პროდუქტი არ არის ეს განსაკუთრებულია და როგორც ღვინო ისევე ხორბალი ჩვენთვის მნიშვნელოვანია აი თქვენ აღნიშნეთ ღვინო აღნიშნეთ იუნესკოს აღიარება არამატერიალურ ძეგლად ჩვენი ქვევრის ღვინის დაყენების პრაქტიკა და რაღაცნაირად დაემთხვა ხო ბოლო პერიოდში სახელმწიფომაც მნიშვნელოვანი კონტროლი დააწესა რომ ხარისხიანი ღვინო ფალსიფიკაცია გამქრალიყო ამასობაში მოხდა აღიარებაც და თითქოს ძალიან ბევრმა დაიწყო ღვინის წარმოება და ეს სასიხარულოა ამ კუთხითაც შეიძლება აი თუ ეს მოხდება იუნესკოს კულის ახალისება რომ დაინტერესდნენ მეწარმეები მოყვანაში მესმის რთულია, მაგრამ აქ ორი მომენტია, რაც თქვენ აღნიშნეთ, მე ვფიქრობ, რომ ერთია ბიზნესი და მეორე ის, რომ განსაკუთრებული ჯიშია ჩვენია და ამას ჭირდება მეტნაკლებად განვითარება, რომ არ დაიკარგოს. ამ კუთხით ეს მხოლოდ ბიზნესერი, რაღაც ეროვნულ საქმეთა შეგვიძლია თავისუფლად მიიჩნიოს. ბუნებრივი, აუცილებლად, გეთანხმებით, რასაკვირველია, ეს არის საქვეყნო საქმე, ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის. სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა სამეცნიერო კონფერენცია, რომელსაც მეც ვესწრებოდი და ასევე ესწრებოდნენ სახელმწიფო ორგანიზაციის წარმომადგენლები, სადაც იყო, რომ მათ შორის წახალისება მოხდება თუნდაც ფინანსურით, კრედიტებით, სპეციალური, ესე იგი, დაფინანსებით, ვინც მოიყვანს ამ ენდემურ სახეობებს. Da, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ჩვენ წყვეტა გვექნება, ჩვენ იმას როგორც ისტორიულ არტეფაქტს ისე ვახსენებთ, თორემ რეალობაში თუ აღარ იქნება, სოფლიო აღარ გვიღიარებს ამ ყველაფერს და აი სწორედ ეხლა ის დრო, როდესაც სოფლიოს უნდა უთხრათ და დანარჩენ სამყაროს შევახსენოთ, რომ ეს ენდემური სახეობები, რომელიც არის ქართული, გვიღიარონ და რაღაცნაირად განსაკუთრებული ძეგლი დაუდგათ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ სამყაროს ბევრი რამე შევთავაზეთ ქართველებმა და ეს სამაყოც არის ერთი მხრივ და მეორე მხრივ საპასუხისგებლო და მოსაფრთხილებელი. აუცილებლად. ცხადია, მე არ გთხოვთ ახლა დასახელებას რეკლამაში არ შეგვეთვალოს, მაგრამ თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, სადმე დღეს გვხვდება ქართული ხორბლდამზადებული პური? დიახ. მე რომ მითხარ თეთრს გარეთ. აუცილებლად გეტყვით და ძალიან დიდი სიმონული, სხვათა შორის მე პირადად და ჩემი ოჯახი მისი მომხმარებელია და აუცილებლად იქ მივდივართ და იქ ვიდოდო. ხო, მაგრამ მხოლოდ ქართული ხორბლით არ დამ დამზადებაც ძველი ესეთი ტრადიციული ძველი ტრადიციულად კეთდება. იქ კი რასაკვირველია. მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენს ქართულ ხორბალს გაჩნია სწორედ ის თვისებები, რომელიც აუცილებელი არის ადამიანის ორგანიზმისთვის, ჯანმრთელობისთვის. და თუნდაც იგივე ხლა, როდესაც პურის ფესტივალი იყო, მაშინ ერთგან ქსმენია, არაერთი წარმომადგენლისგან, რომ ქართული ხორბლით გამომცხვარი პური ერთი ნაჭერი სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ დანახდეს ორგანიზმი კი და შეიფსოს ის დღიური მარაგი, ვიდრე ის სხვა დანარჩენი ხორბლით გამომცხვარი პური, რომელიც შეიძლება ერთი პური სრულად მიირთვა, მაგრამ ვერ შეივსოს ის მარაგი, რომელიც აუცილებელია ჯანსაღად ფუნქციონირებისთვის ორგანიზმისა. სოფურში საფუარი უფრო მეტია ვიდრე ხორბალი და მაგალითად ცხობის პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე წეღან ვახსენე წითელი და თეთრი დოლი. აი მაგალითად თეთრი დოლი იყო უფრო რბილი სახეობა და ცხობის პროცესი იყო განსხვავებული. ერთი სახეობიდან ორი ჯიშის სხვადასხვა პროცესი ხდებოდა. და ქართველები ტრადიციულად იყენებდნენ განსაკუთრებულ საფუარს, ეგრეთ წოდებულ ხაშზე დაყენებულ საფუარს, თავისივე ბუნებრივი პროცესი და მისი ცომის გადაზელვის ტრადიცია, მისი მოყვანის, მისი, იმიტომ გვაქვს მრავალი სახეობა პურის. დიახ. მრავალ სახეობა.
Da, amitomat saris es tradiția ce s-a nărcunebeli, tundat schobis tradiția, da, masak zalan didi mnișnuloba. Ჩვენ ძალიან ხშირად გვიყვარს ხოლმე ახლად გამომცხარი პურის მიშთმება, თუმცა რეალურად არ არის ასარგებლო. Და ცოტა დრო ჭირდება იმას, რომ აი მან მიიღოს ის საბოლოო ფორმა, რა დროსაც საკვებად სასარგებლოა. Ამიტომაც აი ამ ყველაფერს იყენებდნენ და ჩვენ პატარა ფილმივითაც შეიძლება სამომავლოდ გაკეთდეს და მუშაობენ რამდენიმე ჯგუფი, ზუსტად ვიცი ეს ამბავი, რომ აი ქართული ცხობის მოყვანის და ეს ტრადიცია იყოს რაღაცა დოკუმენტირებულ მასალაზე დაყრდნობი და ადამიანებმა ნახონ, არამხოლოდ ქართველებმა, არამედ სამყაროს სხვა ნაწილმა, ვინც დაინტერესდება ქართული ამ უნიკალური სახეობებით. რადგან ეს ფილმი ახსენეთ, რაც ფიქრობ მნიშვნელოვანია, კიდევ თუ არის რამე აქტივობები დაგეგმილი, რაღაც პროცესები, რამაც უფრო მეტად შეიძლება პოპულარიზაცია გაუწიოს, პოპულარიზაცია ნაკლებად ჭირდება, მაგრამ შეხსენება ჩვენთვის, მეწარმეებისთვის, საზოგადოებისთვის, რომ აღდგეს ეს კულტურა და პრაქტიკაში ვიხილოთ. მომავალი თაობისთვის უფრო არის გათვლილი ასე. ნებოთ მეწარმეებისთვისაც. კი ბატონო, ვისარგებლობ თქვენი ეთერით და ვიტყვი, რომ ჩვენ მოამზადეთ წიგნი ჯავახეთთან დაკავშირებით, მე და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორმა პროფესორმა, ქალბატონმა როზეტა გუჯეჯიერმა და ქეთი ხუციშვილმა, სადაც აი დაწრულებით გვაქვს ჯავახურ ტრადიციაზე მოყვანით. იმიტომ რომ ეს კიდე ცალკე კვლევის ნაწილია, ბოლო პერიოდში ნაკლები ყურადღება ექცეოდა ამ ამბავს და განსაკუთრებით მესხეთს და ჯავახეთს. და აი ჩვენ სწორედ აი ის განსაკუთრებული ჯიშები, რაც იქ იყო და არაერთ წყაროში გვხვდება, რომ ჯავახეთს საქართველოს ბეღელს უწოდებენ. და ის სწორედ და მრავალი სახეობა პურეული კულტურებისა და აქედან გამომდინარე მოამზადეთ წიგნი, რომლის პრეზენტაცია ცოტა ხანში ქნება ეროვნულ ბიბლიოთეკაში ან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და სწორედ ჩვენ გვინდა რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ ეს ამბავი შევახსენოთ და პირიქით ეს ამ წიგნის და ამ ამბის პრეზენტაცია არის ის რომ წავახალისოთ თუ კი ჩვენ სადმე ხმა მივიწვდება ყველა ის ადამიანი ვინც ამ ტრადიციულ სახეობებს იყენებს და საზოგადოებას უთხრათ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ძალიან კარგია, გვახარებს და რაგორი გაქვს მოლოდინები თქვენ? შეიძლება რომ დღეს და ხოლმე ვერ, მაგრამ თუნდაც რამდენიმე წელს ჩვენ ეთერი იმით დაიწყოს და ვისაუბროთ, რომ აი როგორ გამოიღო შედეგი და გაცილებით მეც ვხედავთ ჩვენ უკვე პრაქტიკაში ხორბალს და ამხორბლით პურს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება. იმიტომ რომ იმდენი მასალა დაგროვდა სამეცნიერო კვლევებისა და დადასტურებული მათ შორის, რომ სხვანაირად არ შეიძლება. უბრალოდ იგივე იუნესკოს თვალსაზრისით იქნება არაობიექტური ამბავი. და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აი თუნდაც ამ ეთერში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ როგორ დაუდგით ძეგლი ქართულ ხორბლის სახეობებს. რა არის საჭირო სახელმწიფოსგან იმისთვის, რომ წარმოადგინოთ იუნესკოში, რომ იუნესკომ განიხილოს ეს საკითხი და მერე მიიღოთ ჩვენ სასწაულში? მაგება სპეციალური ბარათები ისება, არის ფორმულარი და ამაზე უკვე მუშაობა დაწყებულია და წარადგენს მალე ქვეყანა ამ ამბავს და ეს ასეც იქნება. ჩვენთვის რამდენიმე თვალსაზრისით არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით. იმიტომ რომ მსოფლიოს გარკვეული ნაწილი ამით კიდევ უფრო დაინტერესდება ჩვენი ქვეყნით, ტურისტულად იქნება გამართული და რასაკვირველია, ჩვენ იმ გზაზე, როდესაც ვლაპარაკობთ თქვათ ევროპის გზას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუნდაც მსოფლიოს მხრიდან იქნება წახალისებული გარკვეული ფინანსური თვალსაზრისითაც ის ადამიანები, ვინც ამ ტრადიციულ სახეობებს, იმიტომ რომ თანამედროვე პერიოდში ხვდებით, რომ ყველაფერი ჰიბრიდულია. ბიოპროდუქტები არის ძალიან მცირე სამწუხაროდ და დღეს განსაკუთრებული ყურადღება ამას ეთმობა, ხო? ამიტომაც აი ჩვენ ამ ამბავს შევთავაზებთ. და შეგვიძლია კიდევ ერთი საბაბი გქონდეს, ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანას იმისა, რომ გაითქვას კიდევ უფრო მეტად სახელი, გარდა იმისა, რომ ისტორიულად არსებობდა და ისტორიულად გვაქვს და მოგვდგამს ჩვენ რო ხორბლის ქვეყანა ვართ, ეს ყველას გავაგებინოთ და შესაბამისად უფრო მეტი ინტერესი გამოიწვიოს თავისთავად, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი სოფლიოს ხშირად ვახსენებ და კაცობრიობამ საქართველო როგორც განსაკუთრებული კულტურის ქვეყანა და ისტორიის მქონე ქვეყანა სხვაგვარად კიდევ ერთხელ გადააფასოს და დააფასოს. დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის და აი აქტიურობისთვის, თქვენ და თქვენს კოლეგებს, ვინც ესოდენ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და მე იმედი მოგცემ, ნამდვილად ეს საკითხი კიდევ და უფრო და ფართო მსჯელობისაგან გახდება და დავაფასებ ჩვენ ამ დიციმდიტრეს, რაც გვაქვს ქართული ხოლვარის კუთხით, ხორბლის კუთხით. შევახსენოთ ფენელს მაყურებელს, ეთნოლოგი, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე ირიან ხოსიტაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.